აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისში დაიწყება უკვეშენება. აი, კარგი ისება, ზაი კარგი ისება. გამარობაში ვარ. ბეტონი, ბეტონი. აკაკ, აკაკ. ჩაფინჩი კეთდება და ჩაფინჩი კეთდება. ამის გარდა მარტივი შარ არის. სუგდის მუნიციპალიტეტმა 58 ტერიტორიულ ერთეულში თებერვლის თვეში, იანვარ-თებერვალში ჩაატარა სოფლის კრებები, სადაც ყველა სოფელში იყო დაფიქსირებული პრობლემები პრიორიტეტების მიხედვით. დღეს ჩვენ უკვე ვიმყოფებით სოფელ ოდიში, სადაც იყო დაფიქსირებული მთავარ პრიორიტეტად გზა. ტენდერი უკვე გამოცხადებულია, თვის ბოლოს ხელშეკრულება გაფორმდება, აპრილის და მაისში დაიწყება სამუშაოები. იგივე დღეს ვიმყოფებოდით კახაჩში, იმდაც გზაზე ტენდერი ამ დღეებში გამოცხადდება. ჩვენ პირველი ისე უფრო ახლოს ხალხთან პროექტი, რომელიც ამოვიწყეთ, ყველა სოფელში, ყველა უბანში გვინდა შევიდეთ. და ის სეკრეტარი, რაც მუნიციპალიტეტი ასრულებს, ეს იქნება ინფრასტრუქტურული პროექტები, სოციალური თუ ჯანდაცვის პროექტები, უშუალოდ მოსახლეობას გავაცნოთ და მიიღონ ის სარგებელი, რაც ჩვენი მუნიციპალიტეტი ასრულებს. 45 წელიწადია ცხოვრობ აქ. ყოველთვის იყო დაპირებები, გზას გავაკეთებთ აქ სასაფლაო ახლოს, აქამდე გავაკეთებთო. აი, ახლა ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ გაკეთდება ეს. ეს არის ნამდვილად საშვილიშვილო საქმე. ამაზე უკეთესი ახავრე მაცხოვრებლებისათვის არაფერი არ იქნება. იმიტომ რომ ზამთარში აქ თითქმის ნახევარი, ზამთრის ნახევარი დრო ჩაკეტილი ვართ. ჩაკეტ ბავშვები სკოლაში არ დადიან. ხო და ძალიან თუ მდგომარეობაში ვართ. ახლა ეს რო გაკეთდება, ამაზე უფრო მეტი კარგი რა იქნება ჩვენთვის.